აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში 2016-2019 წლების საშუალოვადიანი პრიორიტეტების საჯარო განხილვა გაიმართა. საჯარო შეხვედრაზე უწყებამ ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამები წარადგინა. მომდევნო 4 წლის განმავლობაში სამინისტრო აქტიურად იმუშავებს ინვესტიციების მოზიდვაზე, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე, ასევე რეგიონის სივრცითი და ქალაქ მშენებლობის დაგეგმარებაზე. უწყება სამომავლოდ მრავალპროფილური საავადმყოფოსა და საერთაშორისო სტანდარტების ოლიმპიური სტადიონის მშენებლობასაც მნიშვნელოვნად მიიჩნევს. ძირითადი პროგრამები ეს არის: ბათუმში ოლიმპიური და საერთაშორისო დონის სტადიონის მშენებლობა, ასევე მრავალპროფილიანი საავადმყოფოს მშენებლობა, ასევე არის სოციალური და სტიქის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისათვის საცხოვრებელი სახლების მშენებლობა, ასევე რეგიონში ინვესტიციების მოზიდვის ხელშეწყობის პროგრამა და ქალაქშენობითა სივრცითი დაგეგმარების პროგრამა.